მოგესალმებით. Პირდაპირ ეთერშია დიქტორი გიორგი მახარაშვილი, რომელიც გასული კვირის სიახლეებს მოგახსენებთ. Ა, თუ იქით კამერა არ აქვს. Როგორ ახართ, ხალხო? Მე ესე რა ნელა, გასული კვირის ტოპ ინფორმაციები უნდა შევადაროთ, კი არა და განვიხილოთ, რა მოხდა და როგორ მოხდა. წინანდელი ძალიან მოგეწონათ ეს გადაცემა. წინანდელი ცოტა დაგვეჯვარო, რაც არის იმას ვილაპარაკობო. Შეიძლება რაღაცა არ ვიცოდე, მაგრამ მაინც ვილაპარაკებ. ეგ არის ჩემი აზრი და შეიძლება შეცდომითაც ვილაპარაკო. ამიტომ აქ ვიძახით, ინფორმაციები არ არის დაზუსტებული, არ არის გადამოწმებული, იმიტომ ჩვენ არა ვართ სუფთა სისხლის ნიუსი. Ამ ინფორმაციების გაჟღერება და მასზე კომენტარები ეფუძნება წმინდა ჩვენ ადამიანურ ფიქრებს. Ყველა დამთხოვარში შემთხვევით და ყველა მოგებული შემთხვევით. დასვენებები მიმართეთ ეგიმს. Პირველი ნიუსი, სიახლე მოდი ესე ვიტყოდი, არის ის რომ კვირის ნიუსი, ალბათ ისიც პირველი. Ანუ პრობლემა აღარ არის ჩემზე. მადლობა გრუნივეს ჩემი ღიმილისთვის. Პირველი ნიუსი არის, მოდი ხსერიზულად რომ განვიხილოთ, კოსტა სანიკიძე დაჭრეს. ამაზე გავაკეთოთ და მიმოვიხილოთ სიტუაცია. უკეთაა ეხა კოსტა, ამიტომ მივეცით მძიმედ რომ ყოფილიყო აუცილებლად ამ თემას არ გავშლილით, მაგრამ ეხა ხან უკეთაა შეგვიძლია გავშალოთ. იმავე ღამეს დაიჭირეს თავდასხმელი, სასამართლო მიმდინარეობს პროს და არ ვიცით არაფერი საერთოდ. არ ვიცით რატომ მოხდა, მოტივი. დამნაშავე არაფერს არ იძახის, კოსტა საერთოდ იძახის რომ არ არის სამფო არაფერს. არ ვიცი ვინ არისო, თუმცა ბოლო ვიდეოშიაც იყო რომ მოდი გელოდებიო და ნუ ტიპი მივიდა რა. ხო, ეგ ქართველებს ხოლმე ეგ ძალიან ცუდი გვაქვს, იარახს რო გიმიზმებ და მიდი ამ სროლის ძი ყველაზე არასწორი წინადადება ალბათ აი მთელ სოფლიოში მართლა. ქართველებს ეგ გვაქვს, იარახს რო გიმიზნებენ ავტომატით. Და მიდი არსონის დედა, ანუ იმდენად ყიდები კიდევ საკუთარ სიცოცხლეს, არ გვაინტერესებს ოჯახი, რომელშიც მე მკვდარი უნდა დაგასვენონ. არაფერ. Просто აი შენ პრინციპზე ხარ და აი მიდი შენ მიდი მესროლე. აი რაღაც ისა გვაქვს, რომ როგესვის კაცივით დახვდები, მაგრამ ხო რა ხანდახან საჭიროა ხოლმე რომ უკან მოუხედავად გაიქცე რა. ამ შემთხვევაში ეს ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ სახში მივარ და ბევრი წერდა კომენტარს რომ ეს უმიზეზოთ არა, ვინ არავის არ ჭრის. აი ეგ ძან ეგ ძანც ეგ ტიპი მინდა რომ დავჭრა მაღაზიაში რიგში რომ გადამასწრებენ მაგის გამო. უმიზეზოთ არ მიზეზი მექნება ეგრო აი მაღაზიაში რიგში რომ გადამასწრებენ, მე რო 20 წელი ავდგევარ და გადამასწრებენ და იყიდიან ამე პაპიროსთან რაღაცას, აი მაგოსმა გავახვანო თხლიშო და მომაკვდას უნდა უთხარ რომ მიზეზი იყო წირო გადამასწარი ეგ რას ქვია უმიზეზოთ არავინ არავის აჭრის. ნებისმიერ შემთხვევაში სხვის სიცოცხლის მოსწრაფება თუ ეს არ არის აუცილებელი მოგერიება. აუცილებელი მოგერიების შემთხვევაში კიდე მეც, მაგრამ ეგეც ცუდია მთელი ცხოვრება, ვიღაცის ცოდვით უნდა იცხოვრო რა, მკვლელი ხარ, მაინც გინდა თუ არ გინდა, მაინც მკვლელი გამოდიხარ, იმიტომ რომ ვიღაცა მოკალე. შეიძლება მიზეზით, მაგრამ ნუ ეგრეა. მოკლედ, ძალიან ცუდია, შეჯამება რო გაუკეთოთ, მორალი რა არის აქედან რომ ვენ არ უნდა ფიქრობდეთ რომ ღირსია. ალბათ, ეხლა მეც ვატრაკე, ფორმაგის სტანდარტი არსებობს, თქო, მაგიტო ვიძახი ნებისმიერ ადამიანში. ეხლა აი პუტინი რო ვიღაცამ დაბრიდოს, რაც აი როგორც ადამიანი მაგალითად, ხო? მე ვიქნები ცუდი ადამიანი, იმიტომ რომ გამიხარდება ვიღაცის სიკვდილი. მაგრამ მეორეს მხრივ, ყ*იმ კიდია ცუდი ადამიანი თუ ვიქნები, იმიტომ რომ პუტინი მოკვდება. იმიტომ რომ ბევრი ცუდი მახსოვს რა მაგის მართლობის და მართლობის დროს, პირადად ჩემ ოჯახზე, ჩემ ახლობლებზე, ჩემს ქვეყანაზე, ჩემს ქალაქზე ძალიან ბევრი ცუდი მახსოვს იმის მართლობის ქვეშ, რომ იმის ბრძანების გაცემით ძალიან ბევრი. ხო და ეგეთი ადამიანი გამიხარდება. არა საერთო ჯამში ადამიანის სიკვდილი რო გიხარია, ცოტა ცუდი ტიპი ხარ რა, მაინც აი ვიღაცა კვდება და გიხარია რა, მაგრამ მაგო ჯ*ს ყავს ბევრი მოკლული აქ, მაგის დე დრო ხო გავა, ეგ რო მოკვდება, ხო გავა 50 წელი, მე ჩავალ რუსეთში. აი ჩემს ყოდა გახსოვს. სხვა მთავრობა იქნება იქ და საფლავი სადაც იქნება, ჩუმად დავაფსავ ზევიდან. აგერ სიტყვას ვიძლები რა. თავარია მოკვდეს. ვალოდია, я люблю тебя, брат. Яни Шишовецца. Я мужик. Please send money. მეორე ნიუსი ციხეებს ვერ გავცდით, კაბუ დაიჭირეს, კაბუს დროშიგნო კალაქს და რა გავს ზელენსკი სოს დააჯვა. ზელენსკი სოს დაასხა კაბუ, ეგ კაბუ არის რა, ვინც არის ცით. ანუ ამის გამო კი არა ვაკრინებ თავისი აზრი აყლეზე კიდია ზელენსკი და ეკიდოს ეხა. მაგრამ აზელენსკის როგორ არა ეგ დამოკიდებლება არ მაქვს რა. თავისი გადმოსახედია რომელშიც მართალი არის მე თუ მეტყვი რა. კეჩია და რაღაცები ხა. ყალიზემ კიდია მარ აი ეხა რო ჩვენ რო სკეჩი გავაკეთოთ ქართველებმა სათითაოდ რომ აი მე რუსეთი მოდის დავიხოთ ჩემი შვილები მოკვდნენ უკრაინელებს რომ დავცინოთ. უთხარცო სკეჩია, იუმორს საზღვრები არ აქვს. აუცილებლად ყლობა იქნება. ადამიანური ფაქტორით ის არის რა, არ არის ლამაზი და არ არის კარგი. ზოას მანქან შეხეკისას ნარკოტიკი ამოიღეს, ხარამიზ გადავარდა თავში კაბუს დროს და დაიჭირეს. მაგრამ
სასამართლო ჩატარდა, გამოუშვეს და ძალიან მიხარია მე. ახალ წელს კონცერტის ბილეთები მქონდა ناقიდი და ძალიან ნერვიულობდი რომ მეთქი ხა იკაბუს კონცერტზე რო ვერ წავალ და თუ დაიჭირეს. ესე იგი, ჩემი 30-ანი ბილეთი გაუქმდა, ხო ვის უნდა მუსმინო? და შენც არ მოგიკვდეს არავინ და ბედნიერად იცხოვრე. ადვოკატმაც ეკუთხა მოსამართლეს რომ მოსამართლეო, დავითიცრო ბილეთი აქვს ناقიდიო, რა ვქნათ მაღაზეო. კაბუ გავსროკოთ, მაგრამ დავითიცრო ბილეთი აქვს ناقიდიო, რა ვქნათ მაღაზეო. მოსამართლემ თავიდანვე გეთქვათო, ეს კაცი რატო აიყვანეთო? გაუშვითო. მე მაგის ნერვები არ ამახო, დავითიცრო. და გამოუშვეს კაბუ გირაო სანაცვლოდ, დალეცა, დაანგრია, მოწია, გაიჭირა, გამოუშვეს კაბუ. რაც ძალიან კარგია, კაბუ გარეთ აკვავს. ეხა ვაპირებ რომ ინფორმაცია გამოვიდა რომ ბრეივიკის გამოშვებას აპირებენ, იმიტომ რომ აპირებს ჰოლანდიის საბავშვო ბაღებში დაიაროს და დათვის ფორმით კონცერტი ჩაატაროს. და ეგეც იმას უთქვია ადვოკატს რომ ბატონო მოსამართლეო, ბრეივიკი რომ გამოუშვათო, იმიტომ რომ ახალ წლებზე კონცერტები აქვს საბავშვო ბაღში და თუ შეიძლება რომ გამოუშვათ და იქაც ფიქრობენ წესით ბრეივიკსაც გამოუშვებენ. ხო და მოკლედ ესე გილოსავ კაბუ გამოუშვებას ძალიან კარგია. მეც რო დამიჭერენ, მანამდე უნდა მე სულ დაგეგმილი მაქვს კაბუს, მე სულ დავგეგმე მთელი წელი. რამე რომ მომიხდეს, მე კონცერტები სულ მაქვს დაგეგმილი, რომ ბრახ ეგრევე დავარტყა რომ კონცერტი მაქვს გამიშვით. აი ბედი იმათ ხა წუწუმიას დაჭერას აპირებდნენ. და შეიძლება დაიჭირო კიდევაც კონცერტი არ ახონდა. ივლისამდე აპირებდნენ დაჭერას კონცერტი არ ახონდა ხა. აი შემდეგი ნიუსი ამასაც გადავახტით. კომენტარებში დაგვიწერეთ ხოლმე მე რასაც ვფიქრობ ეხა თქვენ რა მოსაზრება გაქვს მეთანხმებით არ მეთანხმებით რამეს ხვანაირად ხარ ფიქრობთ დიალოგის რეჟიმი გავმართოთ რა ეხა წინანდელ რომ წავიკითხე რაღაცები მომეწონა რაღაცებში არ მეთანხმებოდით ამიტომ ეხაც იგივე გავაკეთოთ რომ კომენტარებში გააზრებულად დამიწერეთ რას ფიქრობთ ხვალ ვწდები და სად ვწდები მესამე ნიუსი არის თბილისის ჭავჭავაძის გამზირზე ერთმანეთს სასწრაფო მანქანა და დაბურული შკოდა ველობილიკზე შეასკადრენ ერთმანეთს აი გარი ჩვენი ქვეყნის სათაური. ჩვენ არ უნდა გვექნას, ანუ ჩვენ საქართველოს ვაფშე არ უნდა გვექნას. მაგრამ რა საქართველო? ჩვენ რა გვექნას რომ? ჭავჭავაძის გამზირზე შკოდა და სასწრაფო ველობილიკზე დაეჯახნენ ერთმანეთს. არავინ დაშავებულა. ა, ყველაზე ეს უნდა დაშავდა შეშმოპირი, ეგრე უნდა მთავრდებოდეს ეს რა. მართლა, ძალიან მოგერია, მართლა აი გიждდები რა, ანუ იმენა ყლეთა ქუთლიან რა, დედას გებს, აი იმენა, ე, ყლეები. ანუ მე აი ისედაც სულ უფლება მოგცენ. აი დედას გებს, ეხლა უფლება მოგცენ რომ ბასლაინზე იარეო რა. არ ვიძახი მოპედით, იმიტომ რომ მოპედით ისედაც მივლია. აი შენაირი მანქანები რო დგანან ეს, აი 2 კილომეტრი რო შენაირი მანქანა, შენ რო გადადიხარ, ცოტა როგორი შეგზნება მიჩდება ხოლმე, იცი რომ აი ეს ამ რამდენ კილომეტრსაც გაივლი, იმდენი კილომეტრიდან 4 მეტრი შენ გაგინებენ, აი ეს 4-4 მეტრობით რა მანქანები საყენია. აი ცოტა უხერხო, რატო არ გეკნევათ? ვიღაცებს აქვთ რო პირიქით აი რომ გაივლენ ის გადმოხედავენ ხოლმე. აუ, ვეღარ ვაწიტებ ეგ რა ალეობაა ჩი. ბაზარი აქ კილი მქონდა ამოგრუტული და ზუსტად დირკა მქონდა მაგის გამო მქონდა ხურები. ხო და ბიჭო აი პოლიციელებთანაც ის არის რა. შკოდა, შკოდაო და რა ანუ შევა პოლიცია, პოლიციაა ეგეც რა და ხო და რატო აი სასტრაფო? ა, ვაფშე ეხლა რა უნდა წინაზე აი სუდა მოვიწყო, წინაზე ვიდეო ნახე სასტრაფოს რა. ეხლა უყურეთ. რაღაც უნდა გასწავლოთ და ყველა იუთუბერს მოუწოდებ რომ თავის მაყურებელს ეს რაღაცა მარტივი რაღაცა უთხრას. სასტრაფო, ეგ არ ვიცი ვინ გასწავლოთ. მარცხენა სასტრაფოთან არასწორი დადიო და მარცხენა ან მარჯვენა ზოლი და რომ მოდის არის არასწორი. და სასტრაფომაც იცის ეს. აი მარჯვნიდან ორი ზოლის გადმოსვლა არის ძალიან რთული. სასტრაფო ყოველთვის მოძრაობს შუა ზოლში. სასტრაფოს ხმას რო გაიგებთ, აი ამ ზოლებში მარცხენა და მარჯვენა ზოლში ხო დგეხართ? თუ მარჯვენა ზოლში დგეხართ, თქვენგან უკიდურეს მარჯვენა მხარეს გადადიხართ, თუ მარცხენა ზოლში უკიდურეს მარცხენა მხარეს გადადიხართ. შუა ზოლს ან თავისუფლებს. ხმა რო გესმის უკვე ყლეს დაიკიდე. ისინი ცალკე ყლეები ხართ. აი სასტრაფო რო სანამ გაივლის მანამდე რო თქვენ ხტებით და მიყვებით. ეგენი ცალკე ყლეები ხართ მართლა. ეგ აი ეგ იმენა სიყლევის ბოლო ლეველი არის. დედას გებს აი სასტრაფოს რო იყენებ. ეხა უყურე, ეს სასტრაფო გაივლის. ბევრს აკომიში შო სასტრაფო გაივლის, ვიღაცა ყლეები ეს ეტენებიან მერე რა. აი ყლეზე მკიდია. ეგრევე სასტრაფო როგორც კი გაივლის, პირველი მე მანქანა ეგრევე გადმოუჭერთ. ხო, რომ ნახო ისინი ყლეზე დაიკიდეთ. აი ეგრე მეც გონია ხოლმე რომ ვიღაცა ერთი მანქანა შეიძლება გაატარო ახლობელი იყოს, მაგრამ 24 მანქანა რომ მიყვება კოლონათ მერე. ტაქსები 4 ტაქსი აქედან და ერთი რა ვიძის. ვირჩაბმული ფერმერი 1000 რაღაც. არა. გადადიხართ აქეთ იქით და სასტრაფო შუაში მიდის. ისე უბრუნდებით ადგილს, რომ საცობი არ შეიქმნას უარესი რა. და ეს ხალხი კიდე შუაში რომ მიდიხართ, ეცადეთ რომ გადაუღობოთ ხოლმე გზა და ყლეზე დაიკიდოთ, მოჭყლიტოთ. თავარია სასტრაფომ გაიაროს, ეს მინდა იცოდეთ რა. უკიდულეს მარცხენა, უკიდულეს მარჯვენა ზოლი. შემდეგი არის რუსეთის დუმაში კომიტეტმა საქართველოს მიმართ ქებით სიტყვა დაინანა ბოლო განცხადებაში მთავრობის მიმართ კომპლიმენტი და კეთილი სრულლები უხვად იყო ციტატა განცხადებიდან
აპლოდისმენტები, როგორი სირთულეებიც არ უნდა იყოს მოსკოვსა და თბილის შორის, საქართველოს ხელისუფლება ეს იყო სიმამაცე და არ აყვა ანტირუსულ ისტერიას. Არ არსებობს ისტორიაში ჩანაწერი, სადაც რუსეთმა კარგი გაუკეთა და ვსო. Ან იმიტომ გაუკეთა, რომ მე ან იმიტომ გავკეთა, რომ რაღაცა ჭირდებოდა, ან პროსტა გაგვაცურა, ან მოგვატყანო. სულ გიყვენებს, ბიჭო. შეძრომა არ გამოდის მეთქი. ესენი რა საკეთებია, რუსეთ შეუძლოთ რომ არ იყოს. არ გამოდის. ჩვენ გვიყენებს რაღაცაში, ეხაც რაღაცაში გვიყენებს, თქო, ანუ მაგის თქვა მინდა, რომ ხალხის უმრავლესობას არ უნდა ძმა, 4-5 კაცი არაფერს არ წყვილავს. ჩემ სოფელში ტიპები სტალინზე რო აფანატებენ და ეხო გამოიყვან რუსეთი მაგარიაო. ზე მკიდია იმის აზრი. მაგრამ ვაფშე არჩენებში ნუაძლევ რა მონაწილეობის უფლება. რა პუნქტია? რა რუსეთი? რა რუსეთი? გვიყენებს ეხაც რაღაცა დედა ბაში რა. შეჯამება გავაკეთოთ. რუსეთი რო გაქებს, მე არ მსწია, ეს ვაფშე არ არის კარგი, რა აი ომი არ იქნება. ომი არც ისე არ იქნება, თუ კარგად მოიქცევი და არ გავარდები და კენჭების სროლას არ დაუწყებ რა. ისიც არ ხდება, რომ ვიღაცებთან მივიდეთ ქვეყნ ვიაროთ ევროპაში, რა აი ვიშველე ძმა, ვიშველე რა აი ყავს გვერდზე და რამე მოუფიქრე. მორალი. რუსეთი რო გაქებს, ქვეყანაში ესე იგი რაღაცა არასწორად კეთდება. ეგ არის მორალი. მაგრამ მე რო გაქებ, ესე იგი კარგად მუშაობ. რაღაცებს ხო აქებ ხოლმე რა მთავრობას. კიდე ვიზახი. ქუჩების რემონტი მე მაგარა მევასება რა. მეხუთე, კვარაცხელია ტოვებს თამარს. ევროპის საკვალიფიკაციო უმნიშვნელოვანეს თამარს გამოტოვებს ფედერაციის ყურადღების გამო. უაზრო თამაში ყვითელი მიიღო, რის გამოც დაგვაკლდა ამ ისტორიულ მატჩზე. იდეაში ამ თამაშის მოგება, წაგება ჩვენთვის არაფერს არ წყვეტდა. ყვარას თუ ჩვენ დავსვავდით სკამზე, ეს ბოლო თამაშზე მაინც არაფერს არ წყვეტავდა ეგ თამაში. გადავრჩებოდით ყვითელ ბარათს. ხოდა იქ არავინ არ დაითვალა ამის გამო, მოხდა შეხლა-შემოხლა სხვათშორის. ყვარა ვერ ითამაშებს ამ მატჩს, აი რაღაცა უაზრო მიზეზის გამო რა. ფორმატი შეცვლა, რაღაცები რეგლამენტი. Ну, ცალკე ტიპი მართალია, ტატო ვიზახთ, რომ ის ტიპი არ არის შეშე, იმიტომ 9000 რამეს აკეთებს რა. ჩვენთან ეგრეა რა. მენი რა არა უნდა ჩაწერეს, გადაიხე, გადმოიხედე. ეგრე არ არის რა, ფეგმურტია. თუ ჩვენ გვინდა რომ ფეგმურტი გამოვითაროთ, ფულის ყრას, მაშინ ავდგეთ და ტიპები მაინც დავასაქმოთ, ვისაც თავის საქმე იქნება და მინიმუმ მაგას ვერ გავმაწავთ. მინიმუმ ყრას მოუფრთხილდებით, მამარდას მოუფრთხილდებით და ბევრ ფეგბურთელს, რომელიც ეხა წამოიჩიტნენ და ძალიან მაგარ ხოლზე არიან, ანუ სოფლიოზე გაგვიყვანეს რა. სოფლიოზე გაყვანაში გულისხმობ, რომ ყურადღება მიაქცევინეს საიდახა საქართველოს უკვე აინტერესებს, რომ ესეთი მაგარი ფეგბურთელი საიდან არის. თუ არ დავეხმარებით ხელს მაინც ნუ შეუშლით რა. ცეტანდას ლაივზე კომენტატორების მრჩეველმა ოქტოპუსების არხი გააკეთა და მათ ბილიცითყობის გამო სპორტული საქმიერმა დაუწუნა. მოკლედ ამ ტიპმა თქვა კაცმა არაპროფესიონალებიო რა. ცოტა კომუნიზმის სუნი იგრძნობა და არის ცოტა YouTube-ის ძალა. ეხა იწვნია YouTube-ის ძალა და კომენტარებში ჩვენმა გამომწერებმა და მაყურებლებმა ერთი-ორი სმეშნოი სიტყვა დაუწერეს და ეხა მიხვდნენ რომ მაგ ბრძოლას აზრი არ აქვს, წაგებული ომია, იმიტომ რომ ჩვენ მაყურებელს აზრი არ აქვს, რომ რამე შეეწინააღმდეგო, რაშიც მართლები არიან, აი ამ ყურს მოგაჭამენ მართლა. და ეგრე მოაჭამეს ყური ამ კაცის გადაცემას და თავისოთ YouTube-ზე რომ ლაივს მართავდა იქ ვიღაც YouTuber-ს აჯო, მე მქონია რომ მაგას ჯობია რომ რავი თავი ჩამოიკრო და იკონციალო. თან პარალელად ამას ხვაჯავდა რომ ჩვენ ქართულად მაინც ვიცახით. იმან მოყვა რუსული ანეკდოტი, სადაც აი მაცი ბალგა გაექცა რა, ცოტა что за хреновина мальчишки ну ты да не казёлы да человек на трахнуться кай იგი თან იქ მოყვა რაღაცა казёлზე ანეკდოტი რა. ხო, казёло. А, შე казёлოს რო გეუნებენ, ესე კაია. აზარი, აი რო გეძახენ казёло, ესე კაია. ხო, შე казёло, ესე იგი გოათი. შეიძლება ვწდები და ის თხარი და ბეკეკა არ ვიციო რა. Ну, ძალიან ცუდი იყო და ამის გამო მოხვდათ კიდევაც რა. იმად და მიხვდნენ რა ყლარი ბიჭებზე არაფერი არ უნდა თქვა ცუდი და ძალიან ცუდია, როცა თავისუფალ აზრს ესე იზღუდება თავისუფალი აზრი რა. ეხა ვიღაცისგან რომ არ მოგწონს რომ შენ გადაცემას რომ არავინ არ უყურებს და არაფერი არ აქვს ნახვა და ბიჭები რეკორდებს ხსნიან, მაგის გამო დაჯმა ძალიან და ამის გამო იწვნიეს ცოდები. ვისაც დეტალურად გაინტერესებთ, ორ საბათობის გადაცემაზე არის ამაზე დეტალურად საუბარი და შეგიძლიათ გადახვიდეთ უყუროთ. შემდეგი ნიუსი ძალიან სამწუხარო ნიუსი. YouTube არხმა ტეტრისმა პაუზა აიღო. ბოლო ვიდეოში ისაუბრეს, რომ რაღაც პერიოდი აქტიურად ვიდეოების დადებას ვეღარ შეძლებენ. მათ მადლობა გადაუხადეს მაყურებელს და დროებით დაემშვიდობენ. აქაც სპონსორის პრობლემაა. მე მგონია, რომ ქართულ YouTube-ში რეკლამის გაკეთება არავინ არ იცის, რაც არ უნდა მძიმე იყოს რა. იმ არხებმა, ვინც ეხა დომინირებენ, აბსოლუტურად ყველა მიცის რეკლამის გაკეთება. და ვინცაც სპონსორი ყავდა და სპონსორები აღარ ყავდა, ასე შემდეგ იგი პრობლემის შექმნა, მანდ უკვე პრობლემა არის რეკლამის გაკეთებისა, რა, როგორ მიუდგნენ სპონსორს. სპონსორის პრობლემა არ არის. არ არის. როდესაც შენ სპონსორი ყავს, სპონსორთან მოლაპარაკების და ინტეგრაციის პრობლემაა მანდ. თავისთავად ეხა.
mi tu mete sorta da khuia nakhvebi gaqs martva ra orsa ak mengoni ro biche mara tavis sakme ki povis mara agatsa daishalnen qolam tavtavis sakmes mikheda upro mikhdro upro medros ai kha detalurat arari ra nasaub ai magalitad man intereseps khome kha ai gedros ishlebian rato arqobian ro ai pulis gamo daishalnen imis gamo ro tsaltsalke sakme aqt prosta man intereseps ro gundi rotsa ishleba magdros finansuli problemis gamo ishleba ikneba khalki ragatsas agvalebs ra ikneba kompaniya agvalebs ragatsas sheileba urma adamirma tavis sakme nakha da ragats sva sakmeze unda ro gadaertos da magis gamo shesadzlebelia ragatsa chota iseti amumtsuravi unda iqos informatsia ra dan saqenia ro ragats youtube arxi იხურება რა მე ისე მგონია მე მაინც ჩვენებს ჩვენ მხარეს მივაწვევი რომ YouTube-ზე არის რაღაცა შეცდომა დაშვებული რა რაღაცა YouTube-ზე განთავსების და შექმნის დროს არის ისეთი შეცდომები დაშვებული რამაც გამოიწვია მე არხის დაშლა მე მაინც ეგრე ვფიქრობ ეს არის ჩემი აზრი რა შენ გაყიდვების მენეჯერი არ ახარ რა ეხლა ჩვენ შემთხვევაში და ხვების შემთხვევაში კარგად დაემთხვა რომ ვიღაცები გაყიდვების მენეჯერები კარგად აი კალასაც არ უარ და მაგალითად გაყიდვები რა მაგრამ რაღაცა სპონსორი ყავს და სტაბილურია მაგრამ რომ ჩემი გადმოსახედიდან კალას გაყიდვები არ ვარგა. აი შეიძლება ინფორმაციას გეუბნებით რომ კალა როგორ წყიდის რაღაცებს ძალიან სუსტად. Უფრო მეტი შეუძლია რომ მაგალითად კალამ ოქტოპუსმა დაითრიო სპონსორი რა. ანუ ყავდა სპონსორი უფრო მეტი შეუძლია, მაგრამ აი შეიძლება პრობლემებია. ბევრ რაღაც რომ მეუბნება ხოლმე რაღაცებს შეცდომებს ხედავ რა. იმიტომ რომ ჩემი პროფესია არ არის გაყიდვები, მაგრამ მე შინაგანად ვარ ტიპი რომ რაღაც გავყიდო რა. ახლა ჩვენს სპონსორია ევროპოპი, ძალიან დიდი მადლობა, ასევე თალიზია ჩვენი სპონსორი, ასევე ჩვენი სპონსორია კომპანია ტაქსის ვენიო, ასევე ჩვენი სპონსორია ამბოლი, ჩვენი სპონსორია ასევე მაგნიტი, დიდი მადლობა მაგნიტ სამისთვის სპონსორებისთვის, ასევე ჩვენი სპონსორია სხვა უამრავი კომპანია, რომელიც ახლა დამავიწყდა და ჩვენი მთავარი პარტნიორი კომპანიაა ვოიაჟერი, რომელიც ყუთებში საგზურს გვაჩუქებს და ამ საგზურს გავათამაშებთ ჩვენ. ავი მაგიზეთა ეხლა რამე მეტყვის რომ შეიძლება ჩემი გაიდობისავ ხო? ალბათ მაგიტავთ ეს პატარა ჭუჭუს დატოლება იყო. მარა ძალიან ცუდია. ბიჭებო, წარმატებები. იმედია უკან დაბრუნდებით. აქედან ძალიან მიყვარხართ და წარმატებებს გისურვებთ მართლა. შემდეგი ნიუსი არის ქართული YouTube-ზე ახალი არხების დეფიციტია. რისი ბრალია ეს და რა мотиваცია საჭირო დაწყები YouTube-ერების ახალი წაროს. ფული საშონელად არ უნდა შემოხვიდე. შენ უნდა გევასებოდეს რასაც აკეთებ. ზე უნდა გეკიდოს. აი უნდა აიღო ეს, აი ლარიანი რო კონტენტს უნდა მოიფიქრო, ამ ლარიანით კონტენტი როგორ დადო. ის ხო ახლა მე შევიდე YouTube-ზე გამდით ლებაზარია ვერ გამდირდები, იმიტომ რომ ფულზე იქნები დამოკიდებული, კონტენტს წაიყვან იქიდან რომ რაღაცები ბიუჯეტურად გააკეთო, რაღაცები ში ფული აკეთენ წაიყვან, ანუ შენი გულწრფელობა იკარგება. აიღე, დაიწყე რა დედა. რასაც დაიწყებ, რასაც აკეთებ, ეცადე რომ იმ, აი შე რაც მოგწონდა, რასაც აკეთებ, იმის მიხედვით მოძებნო კომპანია, რომელიც მოერგება. აი სათამაშოები გიყვარს, მოძებნე სათამაშოების მაღაზია, რომელიც მინიმუმ სათამაშოებს მოგცემს. მოუგვარო რომ აი რას სარგებელს დაინახავს. ანუ იფიქრეთ ყოველთვის კომპანიის გადმოსახედიდან. მე ეგრე არ ვფიქრობდი ხოლმე. აი ჩიკო ფიქრობდა ეგრე. ამას ძალიან წინ წაგუძია. თქვენ რო იყოთ იმ კომპანიის მაგრად და YouTube-ერი მოვიდეს ფული მომეცეთ, აი მაგ ფულს რაში მიცემდით? და აუცილებლად მიხვდებით რომ არაფერში არ მიცემდით. შემდეგი ნიუსი არის ეგეთი YouTube-ზე მოხდა ზიპერამ დაპატიჟა. ზიპერა ძალიან მიყვარს მას, არ ვიცი რატომ, მაგრამ ძალიან მიყვარს, ძალიან კაი ბავშვია. რა ხა ბავშვი, თავი ბიზნესი აქვს. ავი ჩემ. ზიპერა თუ ახსენე სტუმრად იყო შოთა დარბაიძე დაპატიჟა, სადაც გახსნა დისაუბრა შოთამ ტუჩის მხრიდან და ყველა სკანდალურ თემაზე გულახდილად მოყვა ყველაფერი რა. ეგეთი არ მინახავს. აი ზიპერას ვისთვის არ უგინები არც ერთი არ ცოტა დავინახე რომ ეს შოთას მორგებული აქვს ეგ როლი უკვე თავში ავარდნილია. არ მინდოდა ეხა აი ჩემი განაცხადი პოსტა ნიუსია, თორე თავარე რომ დინარაზე დაწერა რომ number 1 numero 1 trending და რაღაცები და ეგრევე ჩაანაცვლა შოთა დარბაიძის ინტერვიუ. წეგან ხო თქვი ალეგორია თუ რაღაც სიტყვა არის, არ ვიცი. რუსეთი თუ გაქებს ესე ქვეყანაში რაღაც არასწორად აკეთებ. Trending-ში თუ მოხვდი ესე YouTube არხზე რაღაცა ძალიან არა, დინალზე შემთხვევაში გარიყო, იმიტომ რომ Tesla-ზე ბაზრობდნენ. აი რანაირად შეიძლება? აი ეგა ვართილი, აი Tesla-ზე ბაზარი ტრენდინგში იყო და შოთა დარბაიძის მომენტი ჩამერიცხემ ჩაანაცვლა. ვაფშე ნუაჩენთ ამ ხალხს დატოვეთ TikTok-ზე რა. თხოვნა მაქვს მართლა, რომ ეგეთი ხალხი, ეგ შოთას ბრალი არ არის, ეგ არის ხალხის ბრალი რა. შოთა დგას, ავი ფულს შოულობს. ხალხი რომელიც ამ ფულს ურიცხავს, ისინი სკაიფობენ. ამიტომ მე არაფერი სათქმელი არ მაქვს. მე პირადად შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი გადმოსახედიდან საშინელება იყო ყველაფერი. ამაზრზენია და ამ ხალხის პიარი რას ემსახურება ვაფშე არ ვიცი შევა, ნუ იმას რომ საზოგადო მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის გამო ხო მაგრამ მაშინ აიღეთ და პრაიმ ჰაუსელები მოიწვიეთ, მო. მე მე კბილიც ამაკ ტუჩის ამაკ და ფულიც ძალიან ამკიდია. ზიპერას ერთი გაფრთხილება აქედან
ყვითელი ბარათი იმის გამო რომ YouTube-ს ნუ აბინძურებ. ხო და ზიპერას ასევე ამ ვიდეოს თუ ნახავ, აუცილებლად წაგიგდები და გეტყვი ის არის მახარამ შენ ზეილაპარაკავ და ის არის ფუ პოდკასტში რომ მოხვიდე სტუმრად რა. თბილისში რომ იქნება შემოგვიარე ნებისმიერ დროს ჩავწერთ ეგრევე. უკვე გაზრდილი ხარ, დიდი ბიჭი ხარ უკვე და რაღაცებზე პასუხი მოგეთხოვება. და ამა კალასთან და მახარასთან შუაში ჩაჯექი და რაღაცებზე პასუხი გაგვეცი. წარმატებები ზიპერას შოთას გარეშე. თუმცა ხა ეს ორი ერთმანეთგან განსხვავებით არ გამოდის. იმიტომ რომ შოთას მოაქვს წარმატება, ეგ ძან შე ძან ცუდა. ზიპერ შოთას რო შეთვის წარმატება მოაქვს ვიდრე ბარბეშოქს. არი ხა. მიყარხარ არ გეწყინოს არაფერი. შემდეგი ნიუსი. გიორგი ვარდოსანიძემ ჩაატარა კლავჭიდის ჩემპიონატი YouTuber-ებს შორის. გამარჯვებული ოქტოპუსის გუნდში გამოდგა. გუნდიშამ გამარჯვა ოქტოპუსის გუნდიდან, ანუ ყველაფერი ოქტოპუსი. პრიზი არ იყო კიდე კაი არაფერი, თორე დალეწავდნენ იქაურობას. იყო პრიზი? მაგიტომ მოიგეს ალბათ შეკრეს პირი. ძალიან კარგია, მეც დამაწყეს, მე ვერ მივედი, იმიტომ რომ ჩემ თავს ვერ ხედავ კლავჭიდში, მართლა არ შემიძლია, ვერც ვიღადავებდი. და ის არის. ჰალკი დაპატიჟეს ნეტა ჰალკი. ჰალკი ხო იცი რომელია? აი YouTube-ალ ხილვა 700,000 გამოწერი რო ყავს ეგ. ჰა ჰა და ემილია ტივის რო გაუსწრებს, აი გარი ჰალკი რა. ვინც არიცით? მეც არ მეგონა მაგდენი თუ ყავდა, იმდროს შემოწო 700,000-ზე მეყავს. თან кай არის რაღაცები ნემართებოდეს კოლაბორაციები, მოკლედ ხო ჩემი მინუსია რომ არ მივედი, მაგრამ აი ერთ-ერთი რამე კლავჭე. ნარდის ტურნირს რო გავაკეთებ, ყველას დაუძახებ ვაფშე. თუ გამაკეთებინეს, არ მაკეთებინე მე ნარდის ტურნირი მინდა რა. შენელი კოლაბორაცია იყო გიორგი ვარდოსანიძის სახლზე, ვისაც დეტალურად გაინტერესებს, შეგიძლია გადახვიდეთ და ნახოთ, როგორი კლავჭიდ მოეწყო შეჯიბრება. ანუ გუნდიშაზე ძლიერი ვარ აკავს YouTube-ზე, მაგარი ტეხავს მართლა. არა, ისაც ტეხავს ეხა რა, კლავჭიჩი რო გუნდიშს აკავს, მე მგონია რომ თვითონ ოქტოპუსების გუნდი თლიანად მარჯვენა ხელი მაგათ ყველა ძლიერი აქვს აბსოლუტურად. განსაკუთრებით პატარა ძმას. ეგ ისეთ ასაკშია რომ ეგ უნდა წევდეს, ეთქობა არ მივიდა თორე. მაგაზე ძლიერი ხელი არა აქვს რა. ყველა სფეროში ყავთ. დალევაში ცოტნე ყავთ, მარჯვენა ხელში ისა გუნდიშა, ლოგიკურ აზროვნებაში ყავთ ჯაფარა, ჭამელი მძორი თვითონ კალატოზი და პატარებში ისა ემილიაში ისა რა, ლუკა. ეხა ცხორში და იმაში კი ყავთ, სტატო. ეს დღეს მგონია რომ დიღმის ტრასაზე რო გავალ, ესეთი ისი ქუდით რო ისინი დგანან ხოლმე, ხო ეს წემსები მან სტატო ექნებათ ჩამოკიდებული და ეწერება რომ ცხორი. სტატო ისევ სიყვარული აქედან მართლა. YouTube არხი საეჭო კაცი და ბოლო ნიუსი. YouTube არხი საეჭო კაცი ავიდა 250,000 გამომწერზე. ხალხი ითხოვს პასუხს კითხვაზე რა დევს ევროპოპის სეიფში. მადლობა ევროპოპს ამ მანქანისთვის და იმ 20,000 ადამიანს, ვინც ბოლო ჟამს გამომიწერა. ძალიან მიხარია, წვიმაზე და არ დამივა, თოვლზე და არ დამივა, თან ზამთარი მოდის, ზაფხულში კარგად ვიკაიფებ. პარკებშია. ეს იყო დღეისათვის ბოლონიუსი, დაგემშვიდობებით, ეს იდო სეიფში, ოღონდ ამის გასაღები. ძალიან მართლა ძალიან გულწრფელად დიდი მადლობა ევროპოპს, ელექტროსკუტერისთვის დიდი მადლობა. ეკოლოგიას გაუფრთხილდები, ჩემი გამონაბოლქვი აღარ შეგაწუხებ თქვენ, ხო, გადაანხაიდან გადავდივარ მე ელექტროსკუტერზე, იმიტომ რომ მაღალ ძრავიან რაღაც დიზელის ძრავებზე არაფერს აღარაზოს აღარ გავაკეთებ. შეჩემა BMW-ს კლადიშები მინდა ქვედა 3-დან 0-იანისა. კატალიზატორი ამოცილი მაქვს, რომ უფრო სწრაფად იაროს. ხო. კალენვალი მინდა. კალენვალი და ისინი კლადიშები რა. ვისაც ვერ გავაძრე, ხო. თავარი არის ეკოლოგია, სისუფთავე და ყველაფერი კარგად იქნება. მწვანე სამყაროში ცხოვრება ჩვენ გვინდა. მოვიტა შემომაღებინე შეჩემა. Thank you.